მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას ძიმეკასთან. დღეს ჩვენი სტუმარია მსახიობი გიორგი ნაკაშიძე. როგორ ახარ გიო? როგორ ახარ კოზი? სანამ გადაცემას დავიწყებდით, ნახე მოგესალმა, მაგრამ ეს წესი არ დავარღვიოთ გადაცემის, რომ მივესალმოთ ისე. კი ბატონო. ფრანგები რამდენი ერთმანეთში ხვდებიან, რამდენი გამარჯვებას ეუბნებიან. ქართულებს არ აქვს რატომღაც ეგ წესი. ხო, დღეს მინდა ცოტა ორიგინალური გადაცემა გავაკეთოთ. რაღაც სიტყვებს გეტყვი და რა ასოციაციაც გაგიჩნდება იმაზე, რომ ვილაპარაკოთ. ანუ შენ რაღაც მეტყვი და მე მეგეთყვი სიტყვებს და რაც გაგიჩნდება აზრი ან ასოციაცია იმაზე, რომ დავილაპარაკოთ. სულ ერთია ასოციაცია. კი ბატონო. კი ბატონო. დავიწყოთ? რა თქმა უნდა. ფუფლოჭრელია. ფუფლოჭრელია. ქურდებს ალამი, ბოზებს იკვდი. რამე ამბავი გახსენდება აი ფუფლოჭრელიაზე, აი მაგ ფუფლოჭრელიაზე არ მახსენდება გადაცემა. ერთხელ ავტობუსში ვიჯიქი, პატარა ვიყავი, 9 წლის და დანჯე ჭკვა იყო რა და ვეღძე ტიპი უკნიდან მაწვეოდა, ზროსლი იყო რა და ბიჭო, ნუ მაწვეებიო და გამოხედე, არ ვიყავი აგრესიული ადამიანი. და რატომ იყურებ და აი მე არ გიყურებ მეთქი და შე რა გაგების ხარო ძმაო, წითელი ხარო თუ შავიო? ხო, ვერ მივხვდი რას მეკითხებოდა, ბედნიერება რომ ვერ მივხვდი რა. და პირველიაც მომივიდა თავში ჩემი ოჯახის წევრები, ნუ არ ვიცი ტრაბახობაში არ ჩამოვდით, ნაკაშიძეები არიან, გურული თავადები და მამაჩემის ალალი ბიძები სამი, ხუთი იყვნენ, მამაჩემის მამა და მისი ოთხი ძმა, სამი დახვრიტეს წითლებმა რა. ხო, და ისინი იყვნენ თეთრ გვარდიელები რა. ერთმა მოასწრო გაქცევა და გაიქცა საფრანგეთში და იქ მერე ცოლი მოიყვანა, შვილი გაუჩნდა და ეხლა ალალი მამაჩემის ბიძა იქ ცხოვრობს, ნახევრად ფრანგი, ნახევრად ქართველი, ნაკაშიძეა გვარად რა. და მე ვუთხარ თეთრი ვარ მეთქი რა. მე გამახსენე. ოცნებების სასაფლაო. ოცნებების სასაფლაო არის ფილმი, რომელიც გადავიღეთ ომში. რამდენი წლის იყავი მაშინ? 22 ალბათ, ჩემი ცოლი ორსულად იყო მაშინ. ჩემი პირველი შვილი ჩნდებოდა. ლეონი ლუკა, რომელიც ამჟამად 21 წლისაა რა. არ მახსოვს ზუსტად რამდენ წლის იყავ, ხო მათემატიკაში ცოტა სლაბია, და უცოდ ვერ გადავთვლი რა. მაგრამ როდესაც მივდიოდი, უცნაური რაღაცა მოხდა. ბატონი მიშა თუმანიშვილი დგავდა ალუბლის ბაღს და მე ვთამაშობდი იაშკას, არის ეს ერთ-ერთი გმირი, მაგარი ნაგლი, როგორც იტყვიან, მაგარი ხამი, ძალიან საინტერესო გმირია რა. და მუშაობდით, ბატონი მიშას უყვარდა მუშაობა ჩაკეტილ სივრცეში. ლაბორატორიულად დროში არ ვიყავით შეზღუდულები და შესაბამისად გქონდა ძალიან ბევრი დრო იმისათვის, რომ ძალიან დეტალურად გაგვერკვია თუ რა ხდება იმ კონცეფციაში, რასაც თუნდაც ბატონი მიშა გულისხმობდა და შეხოვი გულისხმობდა. და ამ პროცესში ვიყავით და შემდგა გოგა ხაინდრავა, იმიტომ რომ იქ რაღაც ოფისი ქონდა თეატრთან ახლოს და გიო, მე მინდაო ომში კინო გადავიღო და მინდაო რომ დაახლოებით ლევან აბაშიძის პროტოტიპი გათამაშო შენო. და მეთქი, მე რატომ მეთქი და არც შენ რაღაცა მყარად გახარო მიწაზეო რა და ეს მინდაო შენ დაინახა ჩემში. და მე ვუთხარი გოგა ერთი დღე მაცალე მეთქი, იმიტომ რომ გამახსენდა რეპეტიციები მქონდა რა. მე მივიდი სახში, დავფიქრდი და ვიფიქრე რომ მთელი ჩემი თაობის ბიჭები ყველანი არ რა თქმა უნდა წასულები არიან ომში. მე თვითონ რაღაცა შინაგან პაციფისტი ვარ და არ შემიძლია ადამიანს ვისრულო რა. არ შემიძლია, არც გამიკეთები არასოდეს. იარაღი არასოდეს ამდებია, დანათუნდებია და ვიქტორინოქსის და ეს მომიცილებია, იმიტომ რომ რაღაცა მძიმეა მაინც და ამ სიამოვნებს და ვიფიქრე ბევრი და მეთქი უნდა წავიდე, იმიტომ რომ ეს არის რაღაცა შანსი, რომ შენი საქმით, ხელოვნებით წახვიდე ფილმის გადასაღებად და ამავე დროს იყო იქ, სადაც საჭიროა, იმ სადაც შენ სამშობლოს უჭირს. და მეორე დღეს მივედი ბატონ მიშასთან რეპეტიციაზე და უთხარი ეს, რა თქმა უნდა, აღშფოთ და რა გინდა შენ ომში, თვითონ ნაომარი ადამიანი იყო და ძალიან საინტერესო ისტორიები აქვს ომში, იმიტომ რომ გერმანელებმა ტყვე ჩაიგდეს. ხო. და მეორე გაიქცა რა, რაღაცნაირად უცნაური თელი ისტორია იყო რა, ცხენის წყავდა ომში, იმიტომ რომ იყო ცხენოსნურ არმიაში და იმას რაღაცნაირად უცნაური სახელი დაარქვა, აღარ მახსოვს რა, რაღაცა მითოლოგიური თუ რაღაც იტალიური, არ მახსოვს, და ცხენზე სასიამოვნოა და უთხარი რომ მეთქი ბატონო მიშა ესეთი და ესეთი ამბავია, ყველაფერი აუხსენი და დაფიქრდა და დამეთანხმა იმაში ჯემი
აი ეს რაღაც იმპულსი რის გამოც მივდივარ, მივხვდა რომ მართალია, იმიტომ რომ დიდი ხელოვანი იყო და პირველ რიგში ძალიან რაღაცნაირად დახვეწილი ადამიანი იყო. ოღონდ ერთი მითხრა, რო წახვალო, გადაღება იქნება, იმიტომ რომ საინტერესო რომში გადაღება წარმოგიდგენია. ეს არის ალბათ სოფლიოში ერთადერთი პრეცედენტი, როდესაც ომში კინო ადამიანმა გადაიღო რა. და მე ეგეთი რამე მახსოვს, რომ დავინახე ეშმაკის ბორბალი. იმიტომ რომ ამ რაიკომის უკან იყო დიდი, ესე რა ქვია, მუშტაეტის მაგვარი რაღაცა ბაღი. და ისეთი ხმაური იყო, ყაყანი დავიღალი რაღაცნაირად ზაურობიდან. იმიტომ მეთქი რა არის მუშტაეტის ბაღი? შევედი და მართლა რაღაც ბაღში აღმოჩნდი. და გავიხედე და დიდი რუსული ასოებით პლაკატი კიდია, რომელსაც აწერია მირ на земле забота каждого из нас. პირველი იმპულსი ხა წარმოიდგინე გიჟობა ომში ხარ და რაც კომუნისტური მას ხედავ. მე მეორე სკოლა რომ თავისთავად დავინახე ეს საქმეა ეშმაკის ბორბალი და ასოციაციურად რა თქმა უნდა ბავშვობა გამახსენდა. მე დავინახე პულიმეტიანი მეომარი რომელიც პატარა ბავშვს გემები რო არის, აი ორი კაცი რო ჯდება და რო აკაჩავებს. იმაზე აკატავებდა რა შვილს რა და ისეთი იმოქმედა, იმიტომ რომ ძალიან დიდი კონტრასტი იყო ომი და უცბად გასართობი ბაღი, რომელიც დალეწილია. იქ რაღაც დავინახე ფოტოგრაფის ეს ჯიხური, რომელშიც უკვე დალეწილი და შევედი და ფოტოები ყრია, ბევრი წარმოიდგინე, რომლებიც არის გადაღებული ოჩამ ჩირეში, რუს ტურისტები ბევრი ჩადიოდნენ და აწერია ეს გრუპავოი ფოტოებიეთ განა ბლომათ ესენი და აწერია, რომ თქვა ოჩამჩირ რაღაცა 90 და რაღაცა აძინან 78 და ბევრი ფოტოები ყრია რა და მეთქი ეს რა არის? ავიწყე ფოტოებს აგროვება რამდენიმე წამოიღე, რომელიც ყველაზე მეტად მომეწონა. მე გავიხედე და დავინახე დალეწილი კინოთეატრი, გარები შევაღეო და სიჩუმე შევედი და მაყურებელთა დარბაზია წარმოიდგინე, რომელიც ახეულია და დიდი ეკრანი, რომელიც ნახევარი ჩამოხეულია რა, სიჩუმე. ამალე ძალიან იმოქმედა რა, იმიტომ რომ ბატონოც ფელინის ამარკორდი გამახსენდა და ესაც ფელინი ალბათ კინოს გადაიღებდა და მე რო გამოვედი, წავედი და დავაფიქსირე რომ ზღვასთან ვარ, ოჩემ ჩირე ზღვა, მანამდე ვერ მახსოვდა, ვერ ვაცნობიერებ და ზღვასთან რომ მივედი მზე და რაღაცა ამ ზღვასთან ხოლ ისინი რაღაცა გადახვალ უკვე პლაჟზე სანამ იწება სიჩუმე, ზღვის ხმა, ხსუნი ზღვის ხმა, თავისი მუსუნი და ზოგ ბებია და შვილიშვილი მოდიან და ბებია უცბად უყურება რუსულად. А потом красная шапочка сказала: "А почему бабушка красная?" Бабушка сказала: "Рагаца сеёме". Да, а потом серилоц говорит: "А потом: "А, бабушка, чами არის то?" Ах, дамбурцла, улдгеубне. А мне ещё და მახსენდება ის, რომ დღეს რო უყურებ ამ ფილმს, იქიდან ალბათ 10-11 კაცი ვისთანაც ერთად წასულიყავი, არ არის დღეს ცოცხალი, ვინ ომის მიზეზი დარჩა იქ, ვინ რაღაც თბილისური რაზბორკების ამბავში, მაგრამ მე ყველა ამ ადამიანის მერთად ჩემი დამოკიდებულება და სიყვარული მქონდა და ჩემთვის ძალიან სევდიანი და ამავე დროს მნიშვნელოვანი ფილმია. ეს ფილმი არა ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი დიდი ნაწილია, რომელმაც მე შემცვალა და რადიკალურად სხვანაირად დამოფიქრა ცხოვრებაზე. აი, ოცნებების სასიყვარულო. ვაჟა ფშაველა. სტუმარ მასპინძელი, ფილმი მანდარინები, რომელიც რაღაცნაირად პერეფრაზე არის. ამ ამბის, იმიტომ რომ მე რატომღაც რო ვიღები ამ ფილმს გამახსენდა, რომ ეს არის სტუმარ მასპინძელის იდეა, როდესაც ადამიანს შეიფარებენ და იქ არ შეიძლება შვინ შეგიფარებს იმ ადამიანს გადაახდე თავზე და ზუსტად ამის გამო ეს ორი ადამიანი თუ ვინმე ნანახია ეს ფილმი ადამიანს არ ნანახი უკვე რაღაცნაირად ფილმის ბოლოს რელიგიის ნაციონალობის ზევით გებიან, იმიტომ რომ ჩემთვის ცხოვრებაში რელიგიის და ნაციონალობის ზევით არის კიდე რაღაც ადამიანური თვისებები, რომელიც სოფლიოში ყველა ადამიანს აქვს და მე ვეძებ სხვა ადამიანის რელიგიის მქონე, ნაციონალობის მქონე ადამიანის უბრალოდ ამ თვისებას და ყველგან პოულობ აბსოლუტურად. აი ჰაშიში. ჰაშიში. ჰაშიშზე იმდენი რაღაცა შემიძლია. ჯერ ერთი ჰაშიშზე შიში მახსენდება.
რომელიც ჩემს ირგვლივ რაღაცნაირად შეფარულად ყველა ადამიანში ვატყობ რა. რაღაც სიმღერა არის, რაღაც სიმღერა Wish You Were Here Pink Floyd-ების, სადაც მაგაზია, რომ ყველა ადამიანში ჩაბუდებული არის ძველი ფიქრები და Around ეს სულ ტრიალებს რა. ადამიანი რაღაც შეშინებული არის ყოველთვის რა. და ალბათ ყველაზე დიდი პრობლემა ადამიანის და მთელ მსოფლიოში იბადება ან შიშისგან, ან დაძაბულობისგან, სხეულის დაძაბულობისგან, კომპლექსებისგან. ყველა ომები, ყველა კონფლიქტები ამის გამო ხდება. რო ჩაყვე ფსიქოლოგიურად მე რაღაცნაირად მიფიქრე ამაზე, ამის გამო ხდება რა. ჰაშიშზე რა მახსენდება კიდე? ჰაშიშზე ბაბაები მახსენდება რა. მთელი ჩემი ბავშვობა რაღაცნაირად ჩვენი ძმაკაცი ნიკუშე გომელაურის ძმა გაგაინაო, რომელიც ტრაგიკულად დაიღუპა, ასევე გაგა დაიღუპა ჯერ, მერე დაიღუპა ნიკუშა, რომელმაც იცოდა რომ იღუპება, მაგრამ დაიღუპა ისე, რომელმაც იცოდა რომ იღუპება, მაგრამ რაღაც ღიმილით წავიდა ეს ადამიანი, არავისთვის არ გრძნობინებია ეს, რომ კვდება და ბოლომდე სცენაზე იდგა და თამაშობდა რა სპექტაკლებს რა. ბოლომდე თავის არსში იყო და ამიტომ მსგონია რომ გენიალური ხელოვანი იყო. დღემდე რაღაცნაირად ვცდილობ რომ Facebook-ის პოსტებშიც კი მაგის ლექსები დავდო, იმიტომ რომ რაღაცნაირად ძალიან აქტუალურია ყოველდღე, დღესაც აქტუალურია რა. ის რომ ჯონ დონ ბონდო დაორსულა ამ ქალაქში, ყველაფერი მოსულა, ყველაფერს ახსნა ჩემთვის, იმიტომ რომ მართლა სამყაროა ესეთი, მარტო საქართველო კი არა. ჰაშიშზე რატო გამახსენდა ეს? იმიტომ რომ მაგის ყავდა ძმა, რომელიც იყო თუ არ ვცდები ან ისტორიკოსი ან გეოლოგი, მაგრამ ისტორია ძალიან კარგად იცოდა და ანუ რაღაცნაირად ამ მოსაწევის კულტს რაღაცნაირად კულტივირებულად ყვებოდა. ეს ამბობდა რომ თუ ქართველებისთვის არის ღვინო, მე ვთვლი რომ ქართველებისთვის ღვინო არის ჭეშმარიტი სასმელი, იმიტომ რომ ქართველებისგან კომუნიკაციის საშუალება ერთ-ერთი ყველაზე კაი კახურვინოს მე არაფერი არ მირჩევნია მართლა. ყველანაირი სპირტნოვი სასმელს გააჩინე საცო, მაგრამ ბოლო-ბოლო მაინც ეგ მეყვარს. ამბობდა როგორც ქართველებს კახელებს და საზოგადოდ ქართველებს კულტი აქვს სასმელის და იმისი რა ქვია ღვინის, ისევე აქვთ თქო აზიელებს ეს კულტი და ისინი ამის იმას არაკეთებენ რა ქვია ლაუპატრიბლენია რასაც ქვია რა. ისინი რაც კულტივირებულად თუ ეწევიან, ეწევიან, ისინი რისთვის ეწევიან, კომუნიკაციისთვის და ეს ბებერი ბაბაები რო არიან რაღაცნაირად ამაზე ფიქრობენ და ამას გვიხსნიდა. ოღონდ ისე ლამაზად გვიხსნიდა ამ ყველაფერს რომ ვერ თუ რაღაცნაირად ბავშვობაში შევეპარეთ ზოგჯერ ჰაშის, ზოგჯერ ბალახს, აი რაღაც ისეთი მოწიწებით ვაკეთებდი, გვინდოდა რომ კულტივირებული ყოფილიყო. ცოლის დაქალები აგეცინება და ეხლა რაც მოცვია, ეს არის ჩემი ცოლის დაქალების კოსტიუმი, ყველაფერი აბსოლუტურად ერთადერთი ქუდი არის ჩემი, იმიტომ დავიხვირე რომ მთლიანად იმ გმირს არ დამსგავსებოდი, რაღაც ეკლექტიკა მინდოდა შემექმნა რა. მაგრამ ეხლა მოვივარ ცოლის დაქალების გადაღებიდან, ამიტომაც დავაგვივენე ცოტა ხნით მეთან გიოს თხოვე რომ გამიშვიმეთქი და რა თქმა უნდა განგარიში ყველამ გამიწე, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო გადაცემა გა, ყველა უყურებს, მეც უყურებ და მე მინდოდა რომ რაღაცნაირად მესაუბრა შენთან. მადლობა. და ცოლის დაქალები მე ვთვლი რომ ეს არის ყველაზე საინტერესო ქართული კინო სერიალების პროდუქცია, რომელშიც წვლილი მიუძღვის აბსოლუტურად ყველა იმ ადამიანს, ვინც იქ მუშაობს. დრამატურგიდან დაწყებული რეჟისორზე რა თქმა უნდა არის ლაპარაკი, პროდიუსერები ასევე, რომლებიც ძალიან ორგანიზებულები არიან და შესაბამისად იმითომაც გამოზდით ესეთი კარგი პროდუქცია და ყველა ეს ადამიანი გამნათებლიდან დაწყებული ვინც იღებს ამაში მონაწილეობას იღებს, ეს ერთი კოლაბორაცია, ერთი შესტავია, რომელიც ამას ყველაფერს ძალიან მაგრად აკეთებს. ამიტომაც დავთანხმდი, იმიტომ რომ მაპატია, მაგრამ მე რაღაც ჩემი კრიტერიუმი რა მაგის მომღალინად ხომ არა, ვიღაცის თავისი ჩემ კრიტერიუმში ჯდება თოლის დაქალები და ამის ლაკმუსის ქაღალდი რა არის, იცი? 3 წლის განმავლობაში მიდის ფილმი და პრინციპში 70% მოსახლეობის უყურებს რა. ნაშები. ნაშები? რუსი ნაშები, სადაც ქართველი კაცები ყოფილებდნენ მთელი ცხოვრების განმავლობაში თავის სექსუალურ მოთხოვნილებებს, არ ვიცი რატო, ლენინგრადი, მოსკოვი, სიმბირი. გოიმი? გოიმი, სვეცკის. იცნობ, გოიმი ვინ არის შენ?
Вообще гойме я цебраули ситуа да ყველა არა ებრაელი გოია რა და ეგ ვიცი აი ასოციაცია ეგ ამაკ რა გოიმე ვინა ჩემთვის უგემოვნებო ადამიანი გოიმია რა რაც რამდენი ჭიერი იყოს და ბევრს ვიცნობ ეგეც უნიჭიერესია ენერგეტიკა აქ ფანტაზიის უნარი აქ მაგრამ გემოვნება არა აქ და ამიტომ რაც დაკეთებს ის ენერგია მოდის მაგრამ გოიმურია რა ბიტლები ბიტლები ლეგენდა. იყარდა ეს ლეგენდა. და გიყვარდა დღემდე ვაფრენ. თბილისი, თბილისი ჩემი საყვარელი ქალაქი, როდესაც მივფრინავ სადღაც ძალიან ძულს ხომ მობეზრებული მაგ და ემა რუტინას მინდა რომ გავექცე. როგორც კი წავალ თუნდაც 10 დღით გავფრინდები რაღაც მაგარ ქვეყანაში, მაგარია, მაგარი, მაგრამ ენატრება და რამდენი ჩამოვალ რომელიც ამიყარს იცი უკვე ალაბარში ჩამოდიხარ და რომ გამოჩდება ძველი ფინი სანამ იმას გადახო რა ქვია ხიც განათებული რო რატომაც სულ ღამე არის და ძველი ფილისა ის სიტფო თუ რაღაცა მიყვარს ასე უნდა ზამთარი იყოს მაინც მგონია რომ გაზაფხულია შექსპირი მოლიერი პაესტკა პაძელნიკები და ძმაკაცები რომელი გახსენდება ყველაზე მაგრად? პაესტკა. ძალიან ბევრი მახსენდება. მაგრამ ხა ძალიან ძელი მოსაყოლია, მაგრამ ერთი ძმაკაცი მოს ლაშიკო ხუნძარია რა, რომელიც გავიცანი მოსკოვში. მოსკოვი იყო სასტუმროებით და იქ ცხოვრობდით და რაღაცნაირად თქვენ ჩავედი და ძალიან პატარები ვიყავით, რა ვიცი ან 14 15 უკვე ქალი მაგათ რო გინდა და დაბმარო გინდა და რო ვერაბავ და რო გიждდები მაღაზი კარჩი და ეგეთი მონდომებული ლაშიკო ხუნწარია გავიცანი როცა არ ვიცნობდი იმიტომ რომ ქართველი იყო იმაში რა ქვია ქვევით შესასვლელში რა და ვიღაცა ორი გოგო დავინახეთ ლამაზი და ბიჭო მეთქი წამოდა დავგეროთ ისინი მეთქი რა წამო რაღაც სულიერად გაუგეთ ერთმანეთს ხო თბილისელები რაღაცა მიგებენ ერთმანეთს უცბად და მივედი და ბიჭო მეთქი რა გავაკეთოთ ისე ვითომ ვარ ინგლისელები და მე რაღაცნაირად იმიტაციებს ვაკეთებ ენების რა ძალიან კარგად რა მაგალითად ხე ვიმღერებ გაგეცინება და უცბად ვიმღერებ რა კარჩი ეგ სპექტაკლი იყო მროჟეკის დათო საყვარელიძე დგავდა სახლის საზღვარზე და ოჯახი იყო რომელიც საზღვარზე ცხოვრობდა და უნდოდა რომ ამ ოჯახს რაღაცა სიმღერა ემღერა და სულ ყოველთვის ძალიან მაგარ კომპოზიციებს აკეთებს მუსიკალურად და იცის რომ მე მაქვს ამ რაღაც იმიტაციების ნიჭი და უცბადო ბიჭო რაღაცა ამ მელოდიაზე მომიგონა სიტყვებიო პოლონური ან ჩეხურს რო გავდესო რა მეთქი მაიტა პასტა მომეცი ფურცელი და მეთქი მაცალი ცოტახანი პაუზა გადით ყველანი სადღაც დამსვესი ჩუმად და დრრ დავწერე და მე ეგეც სიმღერე გამოვიდა და მღეროდა ყველახე გიმღერებ თუ მახსოვს რა მორე მშრაზე солнце сия звезда устало поморщнясливовица праздна устало поморщнясливовица праздна устало поморщня და მე მთელი ოჯახი поморщнясливовица праздна устало поморщня აღწერი და поморщня არ ვიცი რა ენას გავს შენთვის ასოციაციურად ჩეხურს აი მოვიგონე ჩეხური რომელიც მე ერთი რეჟისორი მოვიდა, მაგარი სასაცილო იყო, ვაფშე кайფი იყო, ეგა. რომ სპექტაკლი ნახა და ბიჭო, ჩეხური ვიციო, მაგრამ რამდენიმე სიტყვა მე მგონი არასწორი იყო და აურ ადამიანს მართლა ვიცი და რაში მაგარი იყო. მე Яшка. აი რა. ჩემი ძმა, ჩემი სულიერი მეგობარი, ჩემი ზერწილი პატარა იყო და ახსოვს რომ აბარებდა თეატრალურ ინსტიტუტში ჩვენ რაღაცნაირად ვეხმარებოდით ხოლმე ეგეც წესია რა რომ სტუდენტები მივიდნენ და ვერსწრებოდით ამ გამოცდებს და გენიალური ეჭვი გააკეთა და ეგრევე მიიღეს რა თქმა უნდა იმიტომ რომ ძალიან იჭირი მსახიობი და ძმა იყო რა სულიერი მეგობარი იყო ჩვენი და აი ხა მაგალითად მედიატორში არის სცენა თუ გააკეთე ფილმი ნახე რომელიც იწყება სადაც იაშკას აქ ის აკრული რა პირში პირზე რა მე ვთვლი რომ სამსახიობო ექტინგი თუ არსებობს და აი რაღაცა ხელოვნება როგორ შეიძლება აღიქვა იმ პატარა სცენაში ყველაფერს ატევს გარდა იმისა რომ ქაღალდის სტუდიაში ძალიან მაგარი იყო და ყველას დაამახსოვრდა დღემდე ახსოვთ რა იქ არის სცენა რომ იწყება მედიატორი აწამებენ
და ტიპს არა აქვს სიტყვის თქმის უფლება, იმიტომ რომ აკრული აქვს, ეს ვერაფერს ვერ აკეთებს, გაიგე? Და აწამებენ და აი რომ აწამებენ ამ წამებაში ამ გამოხატავს იმას რომ როგორ აწამებენ ისე თამაშობს რომ აი პროსა გაგიჟდები და მე ახერვენ ამას და მაგარი კადრი იმით არის რომ დაბმულია უკვე კლავენ რა ვიღაცა ხიპები ისინი არ ხიპები რა შეშია მკვლელები არიან რა დანებით და რაღაც სერიოზულად უკვე მკვლელები არიან და კაროჩი იქა სცენა რომ ეს ქალი მივა ერთ-ერთი გოგონ უცაკუხიანზე თამაშობს და ეხა ბიჭო ანუ შენო თქვიო და დედას თქვი რა მე მომიყვა დედას გვენი დედა მოთან დაბმული სამივე და ბრიდავთ იაშკაკეთებს და დრა და ყელს გამოჭრიან და ძალიან მაგარია იაშკა ეგარ ედიკა რაღაცნაირად ჯერ ეს ერთი მაკოში ვარდაძე ჩემი მეგობარია ჩემ გვერდზე ცხოვრობს ძალიან მიყვარს ედუარდის მიშვილიშვილია თუ არ ვწდები რა და უცებად როგორი რამეა იცი ედიკა რომელიც არ გვიყვარდა არავის მაგრამ მე დრო რო გავიდე რომ დავფიქრდი ტიპმა იმასთან ერთად რა ქვია რეიგანთან ტეჩერთან და გარბაჩოვთან ერთად საიუზი დაშალა საბჭოთა კავშირი რასაც დღეს ვერ ახერხებს თელი მსოფლიო რუსეთი ბლატაობს აწერავს ყველას ყველაფერს ეხლა ჩვენ გაგვიკეთებენ დარწმუნებული ვარ მაგას იგივეს გამოაცხადებინა ისინი შევლენ იქ და მსოფლიო ვერაფერს ვერ აკეთებს და ფიქრობ რომ ამხეთქი სად არის ან ედიკასნაირი ტიპი ან ტეჩერი ან რეიგანი რომ ამ ბოროტებას რაღაცნაირად შეებრძოლო და მივხვდი რომ მოშინი იყო ძალიან მაგარი იყო და თავის ამბავში საიდან დაიწყო და სად მივიდა ამას და დიდი ძალა უნდა მაგაზე ფიქრობ გარდა იმისა რომ ბევრი რაღაცები არ მიყვარს მაგ ადამიანის მე ორგაზმი მეტამფეტამინი რუჩკებს არენდოთ ჩემი ძმაკაცი რომელსაც წელი ტკივა და რუჩკებს არენდოთ რო უთხრა რუჩკებს არენდოთ კი არა წელი ისე მტკივაო და გაუშვა ხელი და კინამ გადმოვარდა მიცვალებული ძალიან მაგარი ახლობელი იყოს ეგ რუჩკებს არენდოთ კიდე რა რაღაცა არის დებილობა ახსასაცილო უნდა ვენდოთ თუ არ უნდა ვენდოთ მაინც ვერ მომი არ უნდა რატო აკეთებენ ესეთ რუჩკებს რომელსაც ვერ უნდა ენდო ისო სიმშვიდე და რა ჩანთით ხარ რა ხდება შენ ჩანთაში სპეციალურად მოვიტანე ეს ჩანთა და ვიცოდი რომ მკითხავთ მანამდე ხო ვისაუბრე ეს არის ჩემი ჩანთა რომელიც ხო ჩურს არის პეტრეს გმირის ის ხარი ადვოკატი და სულ ამ ჩანთით დადის და თან ვიყენებ როგორც ამ ჩანთას, თან ჩემი ჩანთაა რა, ამიტომ რომ მე გადაღებებზე რო დავდივარ და რეპეტიციებზე ძალიან ხშირად თავისუფალი დრო მაქვს, არა მაგალითად გადაღებაზე გადააყენე მე რაღაცას გადმოაყენებინ და მე არ მიყვარს დროის დაკარგვა. მაგალითად დიდ მსახიობს, ყველაზე დიდ მსახიობს მასტროიანის რა უცნაური ამ დროს უც აღენ ეძინა სულ. და მე იღვიძებდა და სიგიჟეებს აკეთებდა, ეგეთი ტიპი იყო. და ამიტომ ამ ჩანთაში მაქვს ნივთები, რომელიც მე მართობს მამდიდრებს და რაღაცნაირად აი ამ სიმშვიდეს პოულობ ამ არეულობაში სანამ ეს გადაწყობა გადმოწყობა რეპეტიცია სანამ დაიწყება ანთიადში როგორ განვითებია ეს არის iPad-ი ეს ფირმა ძალიან მაგარი Apple-ი მიყვარს ძალიან Apple-ზე რამე ხრა ვიღაცამ არიცი ბიჭო ესო იცი რა არისო ძმამ რა მაგრამ ბიჭო დავფიქრდი მართლა იქ ხარ ესო არისო ვაშლიო რომლითაცო ადამი შეაცდინა იმანო რა ქვია ევამო და მე მაგაზე გამახსენდა ის რაც ადამს ევასა კოტიკას ლექსი ევასება ევასა და იმან რა მითხრა არის ეგრე კი არ არის მე ჩემი მოვიგონეო ის რაც ევას ევასა და ევასა ადამსა ну ადამს აი ეს არის ოკეი ეს არის ჩემი iPad-ი ჩემი ძმაკაცი რაც ლოგინშიც რო გიდებს და სულ რო გიდებს სადღაც სულ მაქვს სულ შემთან ერთად არის ერთი ეს არის ინფორმაციის წყარო მე ინტერნეტზე ვგიჟდები იმიტომ რომ ყველაფერი რაც მიყვარს და ბავშვობაში მიყვარდა და მოპოვება ჭირდებოდა ეხლა აღარ ჭირდება ყველაფერს მოპოვება რა ყველაფერი აქ არის ამიტომ ეს არის ჩემი ძმაკაცი სულთან დამაკ ეს არის GBL-ის ძალიან მაგარი ჩართულე თუ არ არის ჩავრთავ არ დაждდეს თავარია. GBL-ის შემო მეგობარმა მაჩვენა ძალიან მაგარი დინამიკი რა პატარა. რომელიც ერთ ძალიან პატარა GBL-ი რატო მაგარი? ეხლა შემიძლია მუსიკა ჩავრთო უცბად.
რომელსაც აქვს Bluetooth-ი რა. აქვს ამავდროულად შესაძლებელი, მაგრამ მთელი кайფი ის არის, რომ ამასაც აქვს Bluetooth-ი და ეს უცბად ამას იჭერს და შემილია რა, ესე დავჯდე შენერ ადამიანთან, ან მოლოდინის დროს და მოწყენილები არიან, დაღლილები არიან, ყველანი ეგეთი რამე გავაკეთო რა. იგი რა ხდება იქ? აქ? იქ. კენ. იყოს ჩართული მუსიკა. მაშინ ხმ ამაღლავი ლაპარაკებ, რომ გაიგოთ. მიდევს ციგნი ერთი მაგალითად. სიბძნის ენციკლოპედია, ამას უნდა ჩაუწიო, რომ რაღაცა წავიკითხო. იმიტომ რომ დრო არ ამაქვს, გძელი ციგნი ვიკითხო ზოგჯერ. და სიბძნის ენციკლოპედია არ 5 მეული და ჯერ 2 მაქვს, მაგრამ საკმარისია. სადაც გადაშლი და ყველა ადამიანის რაღაც თვისებაზე ან საერთო ცხოვრებაზე რაღაც მაგარი წერია. მაგალითად რა მაქვს აღნიშნული. ჩაუწიოთ ჯეიმს ბრაუნი მიყვარს, მაგრამ გენიოსი მართლა იყო. მაგალითად ჭაბუ ამირეჯიბი რას იძახის? ადამიანები ხშირად მათგან მოულოდნელ თვისებებს ამჟღავნებენ ხოლმე. აი ომზე რა ვთქვი რა. არიცი რომ ეგეთი თვისება აქვს და ექსტრემალურ სიტუაციაში ამჟღავნებს. დიდი კაც ჭაბუ ამირეჯიბი ამას იძახის რა, გენიოსი. მაგალითად ჟანჟაკ რუსო რას იძახის? რატო აღნიშნე წითლად აღნიშნა ხოლმე რა პასტით. მთელი წიგნები დახაზული მაგის მიშამასწავლა დახაზე თქვენია, მაგრამ იქაი ეფექტ მაგაზე მაგრათო. ადამიანებო, იყავით ადამიანურნი. ეს თქვენი პირველი მოვალეობაა. ოკეი, ეს. ეხლა მიდევს ორუელის ცხოველების ფერმა. ეს არის პიესა, რომელზეც 20 მაისს ვიწყებ მუშაობას. რაი მასტერსონი ერთ-ერთი ინგლისელი ცნობილი მსახიობი, რომელიც აპირებს აქ დადგმას და მე ვთამაშობ ერთ-ერთ მთავარ როლს ნაპოლეონის, ღორი უნდა ვითამაშო ცხოველი ადამიანთან. იმპრესია, ესე იგი, შტაბეჭდილება უნდა შეიქმნას, ესე იგი, რომ უყურებ ღორია და თან ადამიანი. მაგრამ ეს არის გენიალური ნაწარმოები, რომ ყველა მიციან იმპერიალიზმზე და საერთოდ სახელმწიფოზე და იმ ადამიანებზე, ვინც მოდიან მერე ამ იმაში, რა ქვია, ვლასტი როგორ არის? ძალაუფლება. ძალაუფლებაში და რა ემართებათ. ეს გავთიშოთ. რა მუსიკაა? ქუინები. მაგალითად თავისი ჩაერთო. გამორთო ეს და ვილაპარაკო და ხო, ნელა გავა. და ორველი მინდა რომ წავიკითხო ერთი რაღაცა და დამაკ თან და პიესას ვკითხულობ, სცენარს ვკითხულობ, იმას ადაპტაცია ხმ მაინტერესებს ნაწარმოები და ამასაც შეხაზავ რა. მოიცანა. აი რითი დაამთავრებდი ამ გადაცემას? ამ გადაცემას? შენ დაამთავრე ეს გადაცემა. მე დავამთავრე ამ გადაცემას. აქაც აღნიშნული მაქვს მარკერები, მაგიტომ იყოს და ძალიან ბევრი მაქვს. აი ძალიან ფირმენი მაგარი მარკერები, საკაიფოდ რო ხაზავს და ეგეთ რამეა. ეს არის სახელმწიფოში რომ მოდიან ძალაუფლებაში ადამიანები, იმაძე საუბარი რა. რაც მგონია რომ დღესაც ხდება, უშინაც ხდებოდა, ხვალას მოხდება და რაც სამყაროში არსებობს, სულ ეგრე იქნება. ამიტომ ჩვენ ვიქნებით სულ ნონსტოპ რევოლუციონ ტიპები. მე ვარ ეგეთ შიგნიდან, დღესაც რევოლუცია მინდა, უკვე მინდა რა. მივხვდი რომ მაგს რეალობაში ვცხოვრობ თელი მსოფლიო. შვედეთში ვიყავ, ეხლა და მანდაც ზუსტად იგივე ხდება. ადამიანებსაც რევოლუცია მინდა, რომ სისტემა არავის არ უყვარს. ვინც თავისუფლება უნდა სისტემა არაცერთ კვეცავს და რითი დაამთავრებდი წავიკითხავ. აუნიშნე. არ დამზრახო თუ ამაზად ვერ წავიკითხავ, იმიტომ რომ არ მაქვს ეს ტექსტი მომზადებული. როგორ ეკვეცება ნელ-ნელა ფრთები საყოველთაო აღფრთოვანებას რევოლუციის შემდეგ არის ლაპარაკი და როგორ იბადება ჭყალებში დიდი ტყუილის შეგრძნება. როგორ კარგავენ ოდესღაც კმედითი ლოზუნგები და სიტყვები თავის ააზრს. როგორ ისადგურებს შიში და სასო წარკვეთილება. როგორ ამის მერე მახსენდება რამაშკიკვაძე. სენ ამა და და დონა. აავთავროთ გადაცემა. დიდი მადლობა გიო. მოხვედი. მადლობა.